გამშვებაში ახალსპორტის ამბები სტრუა ქუთაისის ტორპედოსა და სლოვაკური ჟილინას მატჩი არეულობით დასრულდა. მატჩის შემდეგ იმერული კლუბის ორი გულშემატკივარი დააკავეს, რომლებიც მალევე გაათავისუფლეს. რით არიან ტორპედოს გულშემატკივრები უკმაყოფილო და რას პასუხობს მათ კლუბის პრეზიდენტი? ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. სტადიონზე არეულობა შეხვედრის დასრულების შემდეგ დაიწყო. შედეგით უკმაყოფილო ქუთაისელმა გულშემატკივრებმა სკამები დააზიანეს, რასაც სამართალდამცავების მხრიდან ორი ადამიანის დაკავება მოჰყვა. ტორპედოს გულშემატკივრები გუნდის ხელმძღვანელობასაც დაუპირისპირდნენ. მათი გაღიზიანების მიზეზი სეზონის ბოლოს კლუბში განხორციელებული ცვლილებებია. გუნდში მთავარი მწვრთნელის პოსტზე გია გეგუჩაძე ჟერარდ სარაგოსამ შეცვალა, რომელიც მანამდე თბილისის ლოკომოტივში მუშაობდა. ახლად დანიშნულმა მწვრთნელმა ტორპედოში ლოკომოტივის ყოფილი და საქართველოს ასაკობრივი ნაკრების ფეხბურთელები მიიყვანა. გულშემატკივარი უკმაყოფილოა ზოგადი მდგომარეობით, რაც გამოიხატება კომპანია ვისოლის მართველობაში. ისინი ვერ მართავენ სათანადოდ გუნდს და ქუთაისის არცხვენენ უბრალოდ, არ შეეფერება ქუთაისის გუნდი. ხალხი უკვე ძალიან აგრესიულად არის განწყობილი ამ კომპანიის მართვა. ვითხოვთ ვისოლმა დატოვოს ქუთაისის ტორპედო. გეგუჩაძე იყო პირველი მსვლელი იყო საქართველოს და ესეთ მსვლელს როცა სასუშო და მოყავს ვიღაც, ანუ ჩვენ ვთქვათ სარაგოსა, მიზანშეწყობილი არის ქუთაისისთვის. მეტუმეტეს პირველი გაში იყო ლოკომოტივი ექვცნერი ეს ფეხბურთელები და ნახეთ თუ რა მოხდა და შედეგი დათო. ქუთაისში გუშინ მოხდა ინციდენტზე კომენტარი დღეს ტორპედოს პრეზიდენტმა გააკეთა. ლევან ხაკაძის თქმით, ერთი თვის წინ დაკომპლექტებულმა გუნდმა შეუძლებელია გულშემატკივართათვის სასურველი შედეგი აჩვენოს. ინციდენტის შესახებ დღესვე სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმაც ისაუბრა. გუნდი არის აშკარად პერსპექტიული, ჩვენ ტორპედო ქუთაისს ვარქვით მომავლის გუნდს. რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია ის წარუმატებლობა, რომელიც ჩვენ პირველ ოფიციალურ თამაშზე გუშინ ვიცვიეთ. ბუნებრივია, ჩვენ ასევე კარგად გვესმის გულშემატკივრის გულისწყრომისა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ძალიან მალე ეს კლუბი მოიტანს ძალიან სერიოზულ შედეგებს. გარკვეული ჯგუფის ინტერესების გამომხატველი მეჩვენება, ეს რა თქმა უნდა წაგება ყოველთვის ტკივნეულია, განსაკუთრებით გულშემატკივრის ისთვის, მაგრამ ფორმები გამოხატვის არსებობს და ამის გამართლება რაც გუშინ მოხდა რა თქმა უნდა არ შეიძლება. მომავალში გამოსწორდეს გუნდის თამაში და გაახაროს გულშემატკივარი გამარჯვებებით. ასე შემთხვევაში გამოირიცხება ის ზედმეტი ემოციები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ გუშინ. ქუთაისის ტორპედომ ევროპის ლიგაზე სლოვაკური ჟილინასგან სამი უპასუხო გოლი მიიღო, რამაც მომდევნო ეტაპზე გასვლის შანსი საგრძნობლად შეამცირა. ამ გუნდებს შორის განმეორებითი შეხვედრა კი 11 ივლისს სლოვაკეთში გაიმართება.